რა მოგივა მაინტერესებს? ევროპული ანეკდოტები ხო? ნარკომანიო. იდეას მინდოდა. ზენადა ეს ექსპერტები გაომარჯვებული ინტრიგალი პლანშეტია. რა ეხლა საიდა უნდა იცოდე ნარკომანებზე შენ? მე საიდა ანეკდოტები და იცი? აბსოლუტურად არა ვარ. ამორფინესებს ხო ვერ ახსნი. აუჩე ორფინისტი პლაჟეზე სრაზ ღვაზე არა. მაგრაც უდათ არის ბიჯო, არაფერი არ აქვს, სიმონ ლომკაშია გაგანია და ზის სიმონა. აკეთებს და დიღრება ეს. უცებ გაიშთა ბაბა იაგა. მოვიდა. გამარჯობაო. ხო შენი ძე რას გავხარ? გადი აქედან კიდე შენი გული გულისაც არ მივარგა, წადი გაეთრემო ჩო. არო რაღაცა მაქვს შენთვის შემოთავაზებაო. აუ, წამალი თუ არა გაქვს, წადიო ჩემო. მომისმინეო ჯერო რა. ისმენა დროზე თქვიო რა გეხოცები შენი ნერვები არ მაქვს თან მაგარი მახინჯი ხარ გული მერევა წადი აკეთე. მოკლედო შვილი შვილი მყავსო ძალიან მაგარიო. ბაბა იაგა მეუბნება შვილი შვილი მყავსო ძალიან მაგარი თუ გინდა გაგირიგებო რა ჯერ შერას გავხარ და შენი შვილი შვილი რა იქნება შენი ოჯახი და შენი შვილი და შენი იმი შვილი კიდე გადი მომწყი თავიდან თავი დამანებო თო მომშორდი რა შვილი შვილიო ცუდათავარ ვაფშე რა ქალი ის ქალიო ჩემი ბიჭო წამალიც მაქო. აუ გადაო ფოტო. წამალიც გაქო რა შვილი შვილიო მომეცი ცუდათავა შენ ხوار უბერავ თო. არაო მაინც ხوار დაფიქრდებიო. ადე ქიე ხა სხვა თავში გაგაფობი და თუ წამალი დადე თორე დაგბრიდეო. ეს სერიოზულად გადავიდა უკვე. მე და ყელში დადარამი ბაბაია გადარამი. აი მოიცა მოიცა ერთი წუთიო თო და გააზვა. აუ თო. ამან кайკეთ და საყოლ ბაბა იაგაჯან ჩაის უცხარ ამის აგა სიგარეტს მოუკიდა ეწევა სიმონ ნასლაშ დაიცა რა. ენ მიწვადა რამე და ფქურავს და რამე სიგარეტს რამე და ზღვიდან ამოდის რაღაცა. აი ნუ შაღ რაღაცა უბედურებას ეგეთი სიმონ არ არსებობს ეგეთი სილამაზე ნუ აი რაღაცნაირი ქალი ამოვიდა რა. ამორფინისტი უყურებს სიმონ სიგარეტი გადა ვინ ახარო შენო თო? მე ბაბა იაგაშვილი შვილი ვარო, შენ ვინახარ? მე ოტო, მე ვარ შენ დედა. მე ვარ. აი, ესე გამაზა ბაბა იაგაშვილი შვილი მორფინისტა. რამდენი ბაბა იაგაშვილი შვილები ყავს გამაზო? აბა შენიერი, კარგია.